Ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი დღეს სტუმრებისთვის დახურული იყო პროტესტის ნიშნად. თანამშრომლებმა დარბაზებით დალუქეს მეცნიერების სამუშაოს განახლებას იმ კონკურსის შედეგების გაუქმებამდე არაპირებენ, რომლის მიხედვითაც ბუბა კუდავა ხელმძღვანელის პოსტზე ზაზა აბაშიძემ შეცვალა. თავის მხრივ არც ახალი უფროსი აპირებს ცენტრში მისვლას თანამშრომლების პროტესტის დასრულებამდე. ორივე მხარე განათლების მინისტრის გადაწყვეტილებას ეულდება, რომელსაც დღეს გაფიცულებმა მიმართვა გაუგზავნეს. Jurnalistebis da qolas maspinglebi unda qopiliqnen 23 axalgazde kolektsioneri sakartvelos tirkmis qola regionidan tumtsa chveni sagamfeno darbazi aris dalukuli muzeumis saertashevirso dges khelnatserta aeronuli tsentri dalukuli darbazebi da shecherebuli samushao protsesit shekhda pirval tsentris arsebobis istoriashi samushao qira gafitsvit daitsqo ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები განათლების სამინისტროს მიერ შერჩეულ საკონკურსო კომისიას უნდობლობას უცხადებენ და მოითხოვენ გაბაჩილდეს შედეგები, რომლის მიხედვითაც ცენტრის ახალ დირექტორად ბუბა კუდავას ნაცვლად ზაზა აბაშიძე შეირჩა. კოლექტივი, რომელიც ერთხმად უჭერს ამ ადამიანს მხარს, ამ კოლექტივს არავინ არ მოუსმინა. ასე ადვილი კი არ არის. ყველასთვის ახალმოსულისთვის დაეუფლეს. დრო არის საჭირო და რაღაც რუს ხელახლა სწავლა და ეს არის. გაფიცულების დამატებითი მოთხოვნა კანონში 2011 წელს შეტანილ ცვლილებას ეხება, რომლის მიხედვითაც ცენტრის მეცნიერებს დირექტორის შერჩევის უფლება ჩამოერთვათ. თამარ სანიკიძისადმი მიმართულ ძირითად მოთხოვნებს ხელი დღეს ასათივე თანამშრომელმა მოაწერა. იმშილო სამზე პარლამენტმა და დაუბრუნდა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლებს უფლება თვითონ აერჩიონ თავისი ხელმძღვანელი. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის თანამშრომლები ასევე ღიად საუბრობენ განათლების მინისტრის ახალ ინიციატივებზე, რომელიც ბუბა კუდავას და მის კოლექტივთან შეუთანხმებლად დაიგეგმა, მათ შორის ცენტრის შენობის გასხვისების და საგანძურის სხვა შენობაში გადატანის პროექტი. ფაქტურად შენობა არის პურბე განზრახული და პროექტი არსებობს. ეს არ ჩართულა არც ერთ თანამშრომელი. ახალ გეგმებთან დაკავშირებით თამარ სანიკიძესთან არსებულ შეუთანხმებლობას ადასტურებს ბუბა კუდავას. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი კომისიის გადაწყვეტილებას ეჭქვეშ აყენებს. გასაჭირო იყო კომისიაში მინისტრისა და ორი მოადგილის შეყვანა. დაილია საქართველოს სპეციალისტები, რომლებსაც კარგად ესმით ხელნაწერი მემკვიდრეობა. როგორ ფიქრობს ვინმე და თავად ყოფილი ცენტრის დირექტორი? ბატონ ზაზა აბაშიძეს სჭირდება ჩემი პროტექცია კომისიის წევრებთან იმისათვის, რომ მოეპოვებინა მათი ხმები. ის არავითარ არის ზეგავლენა კომისიის წევრებზე არავის არ ქონდა. ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ახალი დირექტორი ზაზა აბაშიძე ვრცელი ინტერვიუსგან თავს იკავებს და პროტესტის გამო სამსახურში გამოცხადებასაც არაპირებს. განათლების მინისტრის გადაწყვეტილების გაუქმებამდე სამუშაო პროცესის განახლებას არ გეგმავენ ცენტრის თანამშრომლებიც.